მოგესალმებით ყველას, ეს რუბიტარო არხია, მე რუბი ვარ. დღევანდელი ჩვენი საჯარო გაშლის თემა იქნება, რას ფიქრობდა ჩემზე მთელი დღის განმავლობაში. დღეს ამ პოზიციაზე ვშლით, თქვენს წინაშე არის პოზიციები, აირჩიეთ ინტუიციურად ან საყვარელი ციფრის მიხედვით. შეგიძლიათ დააპაუზოთ ვიდეო, თუ მალე ვერ არჩევთ პოზიციებს, ასევე შეგიძლიათ პოზიციის გადარჩევა იმ შემთხვევაში, თუ თქვენზე არ რეზონირდება. უკვე ჩაწერილ ვიდეოებს რაც შეეხება უყურეთ. ვიდეო თქვენზე იწყებს რეზონირებას მაშინ, როდესაც მას უსმენთ და კავშირში არ არის საიტზე, როდის არის განთავსებული. პირადი კონსულტაციისთვის დამიკავშირდით მესენჯერში, Facebook-ის ლინკი მოთავსებული არის როგორც ვიდეოს აღწერაში, ასევე კომენტარების ველშიც. დავიწყოთ პირველი პოზიციის განხილვა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ჩემო და გავიგოთ თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი. მთელი დღის მანძილზე რას ფიქრობდა თქვენზე? მოკლედ, დღეს სხვათა შორის ეს პიროვნება თქვენთან დაკავშირებით თითქოს ძალიან მძიმე ენერგიებში იყო, თან საინტერესო გაშლა არის, თან ცოტა მძიმეელფერი აქვს და ახლა დავიწყოთ აღწერა. პირველ რიგში ამოვიდა ჩვენთან ეშმაკის მაღალი არკანი. ეს იმაზე მეტყველებს, რომ თქვენი ფიგურა, თქვენი სახე დღის მანძილზე მისთვის იყო ობსესიასავით, ანუ ვერაფრით გაგანეიტრალად, ვერ ამოეგდო თავიდან კონკრეტული რაღაც ფიქრი თქვენთან დაკავშირებით. შეიძლება იფიქრა, რომ საქმეს მიუბრუნდებოდა ან რაღაც სხვა დეტალებზე გადაერთვებოდა, მაგრამ სადაც არ წავიდა თქვენთან დაკავშირებული ფიქრები თან სდევდა მას, ანუ ეს არის ფიქრი, როდესაც ხანდახან გვინდა რომ სხვა რაღაცაზე გადავერთოთ, მაგრამ თავს ვერ ვანებებთ რაღაც საკითხზე გამუდმებით ფიქრს. ეს ფიქრი შეიძლება რაღაც თითქოს აკრძალულს ეხებოდეს ან მაცდურ გრძნობას ეხებოდეს. შეიძლება იყოს მოძალებული ლტოლვა, ვნება, სერიოზული დამოკიდებულება თქვენზე, თქვენს SMS-ზე, თქვენს სარზე, შეიძლება ძალიან ჩასაფრებული პოზიცია ჰქონდა, მიწერდით თუ არა, გამოჩნდებოდით თუ არა, რამე ფოტოს ატვირთავდით თუ არა, ის შეიძლება რაღაცა ესეთი მოლოდინი ჰქონდა, რომელიც ცოტა მტკივნეულ ფაზად ექცა. ასევე რომ მივყვეთ გაშლას, აქ მოდის ამასთან ერთად მან უფრო სწორედ იგრძნო რაღაცა დანაკრისი, სიცარიელე, თითქოს დაშორება, დაკარგვა, შეიძლება კამათის შემდგომი პერიოდი გაქვთ და იმიტომ გრძნობს თავს ასე, შეიძლება ემოციური სიახლოვე დააკლდა თქვენგან ან დიდი ხანი ან მთელი დღე არ გამოჩნდით მის სივრცეში და ეს დანაკრისი იგრძნო. თითქოს ვერც ის გაბედა, რომ თვითონ აეღო პასუხისგებლობა და ნაბიჯი გადმოედგა თქვენთან. მაგრამ თავი იგრძნო, რაღაც გარიყულდა ისეთ პოზიციაში. შეიძლება თქვენ წახვედით სადღაც გაერთეთ ან რაღაც თქვენი საქმეები გააკეთეთ და ერთხელაც არ გაგახსენდათ და გარიყულ პოზიციაში, ამიტომ იგრძნო თავი, ესეც შეიძლება მოვიაზროთ. შინაგანი ბრძოლა ჰქონდა ამ პიროვნებას, ეს ფაქტია. შეიძლება ფიქრებში ჰქონდა ესეთი სცენარები, ვით ატრიალებდა საკუთარ თავთან, კამათობდა, რომ გადმოედგა ნაბიჯი თუ არა თქვენთან, დაგლოდებოდათ თუ არა, გსურდათ თუ არა მისი დანახვა. რაღაცა თან გაურებული ფიქრების შედეგიც არის და საბოლოოდ თავი მაინც შეიკავა. თავი შეიბოჭა და მთელი დღის მანძილზე თითქოს ლოდინის პროცესი უფრო ჩართო, ვიდრე ნაბიჯები განახორციელა და შეზღუდვებში მოაქცია თავისი სურვილები.
თითქოს აი მის ფიქრებში იმდენი ბრძოლა იყო თქვენთან დაკავშირებული, მაგრამ მაინც საბოლოოდ ვერ გადადგა, ვერ გაბედა უბრალოდ ის რომ თქვენთან რაღაც ნაბიჯი გადმოედგა. რადგან შეიძლება ან რაღაცა შიში ჰქონდა, ან თვით დაბრკოლება აქვს, ან უარის მიღების შიში აქვს. ასე რომ მთელი დღის მანძილზე მას ჰქონდა შიდა ბრძოლების ნაზავი, ტანჯვა ცოტა, იმიტომ რომ მოლოდინში იყო რა სიზაუდით, ვნებების ქარცეცხლი გაიარა, შეიძლება ეჭვიანობის სცენებიც იყოს აქ. ერთდროულად მას ძალიან იზიდავდით, ამავდროულად რაღაც დამაბრკოლებელ გარემოებებზე იფიქრა და საბოლოოდ დღის მანძილზე რაღაც ნაბიჯი თქვენთან ვერ გადმოდგა. შეიძლება ღამის საათებში უფრო გაბედოს და რაღაც მოიმოქმედოს, ვიდრე აი ამ მომენტებში, როდესაც ის მოლოდინის რეჟიმშია ხოლმე თქვენთან. პირველებო დაგემშვიდობებით, გადავიდეთ ჩვენ მეორე პოზიციის განხილვაზე. და გავიგოთ ჩემო მეორეებო თქვენ შემთხვევაში კარტი რას გვეტყვის, ის ვისაც ახლა ფიქრობთ თქვენ, ვინც ჩაიფიქრეთ, ეს პიროვნება რას ფიქრობდა თქვენზე მთელი დღის მანძილზე. სხვათა შორის რაღაც მკვეთრი აზრები ჰქონდა თქვენთან დაკავშირებით, თითქოს რაღაც გადამწყვეტი იდეა ჰქონდა გონებაში, ახალი ხედვა შეიძლება იყოს ეს, ან გაცნობიერება, ან ახალი აზრი დაებადა თქვენთან მიმართებაში. შეიძლება იფიქრა რაღაც პირდაპირობაზე, ამ შემთხვევაში რაღაც ნამიოკებით საუბრის გარეშე რაღაც პირდაპირ ეთქვა, რასაც ფიქრობდა. სიმართლის გარკვევა შეიძლება იყოს ეს, ან რაღაც პრობლემის გადაჭრა, ან რაღაც თემების საბოლოოდ გადაჭრას ეხებოდა ეს ფიქრები, თუ არის თქვენ შორის რაღაც დაგროვილი ენერგია, ან სიმძიმე, ან ისეთი ფონი, რაც დაუყოვნებლივ ქმედებას, ან რაღაც გადაწყვეტილებას მოითხოვს, თითქოს თავიდან იფიქრა, რომ ამ პასუხისგებლობას აიღებდა და რაღაც ბასრი ენერგიით შემოვიდოდა. ეს ბასრი ენერგია არის იცით როგორი საკითხი, რომ აი მერყევი არ ვარ და მე უკვე მივიღე გადაწყვეტილება, თითქოს ეს რაღაცები ჩამოაყალიბა, მაგრამ ამ აზრებში მაინც დაძაბულად იგრძნო თავი, იგრძნო რაღაც მომენტში ის განცდა, რომ კონკურენციას გაუწევდით, შიშიც დაებადა, რომ შეიძლება ამ გადაწყვეტილებით რაღაცა წააგოს, ან თქვენთან მიმართებაში, ან თქვენ დაგკარგოთ, ან რაღაც სადავეები დაკარგოს. ყოველ შემთხვევაში რისკ ფაქტორების მოსინჯვა იყო რა დღეს მისთვის. რაღაცები მაინც თავიდან კი იყო ესეთი გამბედავი ენერგიით, მაგრამ მე უკვე რაღაცა შიშებით შეეპარა. შესაძლოა თითქოს წარსულ ურთიერთობაზეც იფიქრა, ან თქვენთან მომხდარ წარსულ თანხმოებაზე იფიქრა. საკუთარ სიმართლეს თითქოს ამტკიცებდა გონებაში, მაგრამ მიხვდა, რომ ახლა ამ თემის წამოწევა მაინც წამგებიან პოზიციაში დააყენებდა და რაღაც მომენტში დღის დიდი ნაწილი უფრო შინაგან ფიქრებში, სიჩუმეში გაატარა. თქვენზე ფიქრი მართალია იყო ღრმა, მაგრამ მაინც გადაწყვიტა, რომ მარტო ყოფილიყო, მარტოობაში დაფიქრებულიყო, თითქოს ცდილობდა იმის გარკვევასაც თუ თქვენს მიმართ სინამდვილეში რას გრძნობდა, მისთვის რას ნიშნავს ეს კავშირი და საბოლოოდ რა გზა უნდა აირჩიოს, ანუ დაფიქრდა ამ ურთიერთობაში რეალურად მას რას სურს. საბოლოოდ სხვათა შორის ამდენი ნეგატიური დამოკიდებულების და თვით გრემის ფონზე 10-იანი თასი იმაზე მეტყველებს, რომ საბოლოოდ თქვენზე ფიქრი გადავიდა ყველაზე თბილბედნიერ და ჰარმონიულ ენერგიაზე, მიუხედავად შიდა კონფლიქტებისა და თავის ჩაკეტილობისა და რაღაცნაირად პრობლემებისა გულში თქვენთან დაკავშირებული
სურათი წარმოიდგინა, სადაც არის ოჯახური ბედნიერება, ემოციური სრულყოფილება, ერთად ყოფნის განცდა, თითქოს თქვენთან დაესახა ისე თავისი მომავალი ბედნიერება, ყველაფერი, რაც სიყვარულისთვის ადამიანს სჭირდება, სიყვარულით მიღებული ბედნიერება თქვენთან უნდა და აი აქედან გამომდინარე რაღაცებზე მაინც თავი შეიკავა. ჯამში რომ ავწეროთ, ანუ ამ პიროვნებას მთელი დღე ჰქონდა რაღაც თავიდან დაიწყო ცივი გონებრივი ანალიზი, დაძაბულობაც ჰქონდა, ჩაკეტილობა ჰქონდა, თითქოს შეიძლება შენიშნათ, რომ მარტო ყოფნა არჩია, ან ძალიან მცირე პასუხებით გცემდათ პასუხს რაღაც შეკითხვებზე თუ თქო, ანუ რაღაც თითქოს მარტოობაში იყო და მაგრამ ბოლოს ეს ფიქრები მაინც სიყვარულსა და ბედნიერებაზე გადავიდა და შეიძლება გარედან ეს ემოციები მთლად არ გამოაჩინა, მაგრამ გულში თქვენთან სრული სურათი წარმოიდგინა, რომ მომავალი მაინც თქვენთან უნდა და ამ პრობლემებს მოერევით და დაძაბულობა აღარ გამწვავა, ან შეიძლება რაღაცებზე თავი შეიკავა და ბასრი თემები, ბასრი სათქმელი, ან ისეთი საკითხები აღარ წამოჭრა თქვენთან, რაც თქვათ დაძაბულობას უფრო გააღრმავებდა, ან თქვენ დაგკარგავდათ, ამის ძალიან შეეშინდა. მე დაგემშვიდობებით მეორეებო. ახლა ჩვენ გადავიდეთ უკვე მესამე პოზიციის განხილვაზე. მოგესალმებით მესამეებო, დღეს ვინც არჩიეთ მესამე პოზიცია და გავიგოთ თქვენს შემთხვევაში, რას გვეტყვის კარტი, რას ფიქრობდა მთელი დღის მანძილზე თქვენზე ის პიროვნება, ვისაც ახლა თქვენ ფიქრობთ. ну აქ შეიძლება რაღაც სიახლეებთან მქონდეს საქმე, ხო მივუყვეთ და ავწეროთ თითოეული კარტის პოზიცია. ყველაზე კარგი აქ არის მონეტების ტუზი. ყოველთვის თვალში მხვდება ხოლმე, რადგან ეს არის კარტი, რომელიც ასახავს ღირებულებებს, დაფასებას, ეს არის თქვენზე ფიქრი, რომ მისთვის თქვენ ხართ რაღაც ძვირფასი შესაძლებლობა, ძვირფასი ადამიანი, რაღაცა საჩუქარივით მის ცხოვრებაში მთელი დღე ეს პიროვნება თქვენ გხედავდათ როგორც ისეთ ადამიანს, ვისთანაც შეიძლება რეალური და სტაბილური ურთიერთობის დაწყება, რაღაც ახალი საწყისის შემოტანა, თქვენს მიმართ ნდობა აქვს, რაღაცა სიხარული აქვს. სხვათა შორის მას ჰქონდა ძალიან ბევრი ფიქრები თქვენთან დაკავშირებით, თითქოს გადარბენით დაჩქარა იფიქრებოდა თქვენზე, შეიძლება თან საქმეს აკეთებდა, თან საჭეს დანიშნდა, თან თქვენზე ფიქრობდა, რაღაც ერთდროული სინქრონი ჰქონდა. ბევრი ემოციური იმპულსი მიიღო, მოუთმენლობის განცდაც ჰქონდა, თითქოს გულში რაღაცა აფორიაქებდა, ვერ ისვენებდა, მაგრამ ეს არის სახალისო ენერგია, ეს არის კარგი ფორიაკი, როდესაც ვნებები, ემოციები, სიხარულის განცდა, შეხვედრის სურვილები, ძალიან ბევრი სასიამოვნო ეფექტები ჩვენზე მოქმედებს ესეთ ენერგიებში იყო. შეიძლება თქვენთან დაკავშირებული რაღაც შეტყობინებიდანაც იყოს ეს ყველაფერი გამოწვეული, ან რაღაც ისეთი მიწერეთ, რომ მას გული აუჩქარდა, ძალიან გაუხარდა. ან შეიძლება ჰქონდა ისეთი სურვილი, რომ რაღაც სწრაფად მოეგვარებინა თავის საქმეები, რომ სწრაფად დაგკავშირებოდათ და თქვენთან გაეგრძელებინა საუბარი. ფიქრები დღეს, ხო, ანუ მთლიანად ურთიერთობაზე ფიქრობდა, რომ თქვენ შორის არის რაღაც სიმეტრიული კავშირი, ჰარმონია არის, მაგნიტური მიზიდულობა არის, ურთიერთშეთანხმება არის, ორივეს გინდათ ეს ურთიერთობა, ორივეს ერთმანეთი გჭირდებათ. რომ ორივე თითქოს გულწრფელად უზიარებთ ემოციებს ერთმანეთს, ან რაღაც გეგმებს აწყობთ და თვითონაც ძალიან გახარებული და პოზიტიური ენერგია ჰქონდა. ეს პიროვნება ზოგადად გხედავთ როგორც ძალიან ნაზი, ემოციურ, სრულიად რაღაცნაირ ღირებულ ადამიანად გთვლით, იმიტომ რომ რაღაც სუფთა არის თქვენი მიდგომა მის მიმართ. ფიქრებში თქვენ მუდამ მისთვის ხართ ხოლმე რაღაცნაირად
გრძნობებით სავსე ადამიანი. მიუხედავად ამ ნაზი ენერგიების, მაინც გთვლით, რომ სუსტი არ ხართ, ძლიერი პიროვნება ხართ. და თქვენ შეგიძლიათ გულწრფელი სიყვარული, არ ვიცი, შეიძლება რაღაც მომენტში თქვენი გრძნობები გამოხატეთ ისე, რომ ის დარწმუნდა, რომ თქვენ მის მიმართ სტაბილური ენერგიით ხართ და რაღაცა სტაბილურად გინდათ მასთან ყოფნა და ამიტომ რაღაც უფრო მეტი რესურსის ჩადება მოუნდა თქვენთან. საბოლოოდ მოკლედ რომ ვთქვათ, მთელი დღე ფიქრობდა თქვენთან რაღაც შეიძლება არჩევანზეც, ეს არის რაღაც ძლიერი სურვილები და ძლიერი ისეთი გრძნობები, როდესაც თითქოს ამ პიროვნებამ ეს გაიაზრა, რომ თითქოს ბედისწერამ შეგახვედრათ ერთმანეს და ეს უბრალო კავშირი არ არის, რომ გამორჩეული არის და ეს არჩევანი, რაც მან ცხოვრებაში გააკეთა, იმას ემსახურებოდა, რომ თქვენ გამოჩენილიყავით, თქვენ შეგხვედროდათ და ერთმანეთს შეხვედროდით. აქ არის იმის გააზრება და აღიარება მისი მხრიდანაც, რომ მას აქვს თქვენს მიმართ სიყვარული და თუ ძალიან ახალი ურთიერთობა არის და სიყვარული არა, სულ მცირე გულის სიღრმეში, იმას მაინც აღიარებს, რომ ეს კავშირი ჩვეულებრივი არ არის და ძალიან დიდი სიყვარულის და დიდი სამომავლო ერთიანობის საწყისი არის. ეს რაღაცა ძალიან კარგი ისინი ჰქონდა ფიქრები და შეგრძნებები. დღის განმავლობაში რომ შევაჯამოთ, თქვენზე ფიქრი იყო რაღაცნაირად სიყვარულით დატვირთული, ბევრ შესაძლებლობას ხედავს თქვენთან, კიდევ ის გაიაზრა, რომ საბედისწერო შეხვედრა გაქვთ, ან საბედისწერო ურთიერთობა არის, ამ საბოლოო პარტნიორი ხართ მისთვის. და იფიქრა, რომ მის გულში უკვე მეორე ნახევრად გხედავთ და უკვე რაღაცებში დარწმუნდა და სტაბილური ურთიერთობის გაგრძელების ენერგიები იგრძნომან და თქვენთან ურთიერთობის ბედნიერება ძალიან მკაფიოდ გაიაზრა. ძალიან კარგი პოზიცია არის. მე დაგემშვიდობებით, ყველას რა თქმა უნდა წარმატებებს გისურვებთ და მომავალ შეხვედრამდე.